გამატარეთ ერთი წუთი. სამაულზე. ხალხთან ერთად შევდივარ, ხელი თქვენ გაწიეთ და გამატარეთ. სასაცილო მე მგონი არაფერი არ უნდა იყოს. რა გნებოთ, ხელბატონო? შევდივარ ხალხთან ერთად. თქვენ უფლებებს აჭარბებთ. მე უფლებებს არ ვაჭარბებ. კანონი წაგიკითხეთ. მე მგონი წაგიკითხეთ გასაგებად. თუ გინდათ, გაგიმეორებ, გაგიმეორებ, მაქვს ყველანაირი უფლება. ისი უფლება გაქვს თქვენ? შემოსმის, გაგიმარდა. უფლების შეურაცხყოფის უფლება. თქვენ მაყენებთ შეურაცხყოფას, მე ვარ მანდილოსანი. რატომ მეუბნებით აგრესიულად? ხალხი ხოლმე სოფლიდან ჩამოსულია, გამატარეთ. ძალიან გთხოვთ, გამატარეთ. Thank you.